Dimitri Shevardnadze-ის სახელობის ეროვნულ გალერეაში ლევან ხარანაულის პერსონალური გამოფენა გაიხსნა. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი ნამუშევრები მხატვრის ბიოგრაფიას გვაცნობს. Ხელოვანი 1973 წელს თბილისში დაიბადა. 1986 წელს თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემიის ფერწერის ფაკულტეტი დაამთავრა. 1978 წლიდან მონაწილეობს პერსონალურ და ჯგუფურ გამოფენებში როგორც საქართველოში, ასევე ქვეყნის ფარგლებს გარეთ. Man მხატვრულად არაერთი წიგნი გააფორმა. Dimitri Shevardnadze-ის სახელობის ეროვნული გალერეა გამოფენას 15 ნოემბრის ჩათვლით უმასპინძლებს. 94 ნამუშევარია და აქედან არსებობს ის ვარიანტი, რომ რეტროსპექტივა გამოვიდა. ან ბავშვობაში, სადღაც 17-16 წლის რო ვიყავი, იქიდან მოყოლებული დღევანდელ დღემდე. Რას დავხატე? Მე ვფიქრობ, რომ გამოვიდა საკმაოდ საინტერესო პრეზენტაცია, ეს არ არის მისი შემოქმედების სრული სურათი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია მისი შემოქმედების. ძირითადად აქ არის ორი ჟანრი, პორტრეტი და ნატურმორტი, რომელსაც ყველაზე ხშირად მიმართავს მხატვარი. ლევან სულოცავ ხარანაულს მე კარგად ვიცნობ ამ ნამუშევრებს და ნამუშევრები ძალიან ღრმა არის და საინტერესო ექსპოზიცია არის არაჩვეულებრივი და დღევანდელი დღე ნამდვილად ღირსშესანიშნავია.